სიმართლე, რომელსაც არავინ გეუბნება. რატომ ვერ იკლებ წონაში? გგონია რომ პრობლემა შენშია? თუ საკმარისად არ ცდილობ? თუ ისაა მიზეზი რომ ნების ყოფა არ გაქვს? სრული აბსურდი. გსურს გაიგო სიმართლე. შენი წონა სხვების მიერ შექმნილი პრობლემაა. დიეტების და ფარმაკოლოგიის ინდუსტრიას სურს მუდამ ჯანმრთელობის და წონის პრობლემა გქონდეს, იმიტომ რომ ეს მათთვის მილიარდიან ბიზნესს ნიშნავს. შეიძინე ეს სუპერკაფსულა, დაიცავი 1200 კალორიის დიეტა და მერე რა? წონა ისევ ბრუნდება. ეს იმიტომ, რომ შენს ორგანიზმს არ აქვს წონის პრობლემა. პრობლემა აქვს იმ სისტემას, რომელიც წლებია გაბრიყვებს. მოდი ერთად გავაანალიზოთ, რატომ ვერ იკლებ წონაში. ცდილობ უფრო ცოტა ჭამო, მაგრამ შენი ორგანიზმი ამას შიმშილად აღიქვამს. იშიმშილებ ერთი კვირა, მაგრამ ჰორმონები გაძლევენ სიგნალს, ჭამე მეტი. ეს არ არის შენი ბრალი, შენი სხეული გიცავს. ის ებრძვის ყველა მცდელობას, რადგან მისთვის დიეტა გადარჩენისთვის ბრძოლაა. მაგრამ წარმოიდგინე, რომ ამ ბარიერებს დასაწყისშივე გავაქრობთ. წარმოიდგინე, რომ ჭამ და წონაში მაინც იკლებ. გიჟურად ჟღერს, ხო? მაგრამ მინდა იცოდე, რომ ზუსტად ასე მუშაობს ჩემი მეთოდი. ეს არ არის თეორია, ეს რეალურ ცხოვრებაში დატესტილი მეთოდია. თუ მზად ხარ ცვლილებებისთვის, ახლავე გადადი ჩემს პროფილზე და ნახე აპინული ვიდეო.